თუ შენს ცოლს არ შეკრთავ, მე ჩემსა არ ვექმარები. რა ფრიდან უთხრა ავთანდილს ტარიას მოციქულობა, მას გაეცინეს, გააღიმდა შვენოდა მხიარულობა. თქვა თუ მეშველი რად მინდა მჭირს არავისგან წყლულობა, ჩემი მზე არცა ქაჩთა ჰყავს, არცა სჭირს ლხინ ნაკლულობა. ჩემი მზე ტახტსა ზედაზის მორჭმული ღმრთისანებითა, საგრძალავი და უკადრი ლაღი არვისგან ვნებითა, არცა რა ომძიმს ქაჯთაგან, არცა გრძნეულთა გრძნებითა, მას ზედაშველა რად მინდა, რად მეჭვ, რასაცა თნებითა. მიდი და ჰკადრე ტარიელს პასუხი ჩემგან თხრობილი, მადლი რად უნდა მეფეო, ხარ რაზომ გინდა ლმობილი, ვარ მუცლიდგანვე დედისად, თქვენად სამონოდ შობილი. ღმერთმან მუნამდის მიწამყოს, ვირ მეფე იყო ცნობილი. ესია ჩემი საწადი და ჩემი მოსანდომარე, ინდოეთს გნახო მორჭმული, საჯდომთაზე დამჯდომარე. გვერდსავე გიჯდეს მნათობი, პირი ელვათა მკრთომარე. მებრძოლნი თქვენი მოგესრნენ, არ ვინ ჩნდეს მუნ მეომარე. რა ფრიდონ ჰკადრა ტარიელს ესე სიტყვანი ყმისანი მან ბრძანა, მაგას არავიქ, ამას არ უნდა მისანი. ვითა მან პოვნა მიზეზნი ჩემისა გულის დგმისანი, ეგრევე მანცა სამისოდ ნახნეს ძალგულნი ძმისანი. მიდი უთხარ, ჩემ მაგიერ სიტყვა ჩემგან არ ნათნევი, მე შენისა გამზრდელისა უნახავად არ დავდგები. ვეჭვ, მრავალი დამეხოცოს მონა მისგან საყვარლები, ვითხოვ ხოლე შენდობასა, ეგეთიღა მოუბრუნდები. ესე უთხარ, ამის მეცსა მოციქულობნუ რასნუო, ხვალე წასვლა არ დავშალო, არცსა საქმე გავათუო. მე არ მიზამს არაბთ მეფე რომე სიტყვა გავაცრუო, ამოთ ვსთხოვო ქალი მისი, შევეხვეწო, შევაგუო. ამას ოდენ მოვახსენებ მუდარი და შეპოვნებით, რომე მოგცეს ქალი მისი, მან მისითა მოგონებით, რადგან ბოლო შეყრავია სიშორესა ვითეთნებით. დააშვენეთ ერთმანეთი, თავის ნუ დასჭნებით. რა ავთანდილ ტარიასგან ცნა, წასვლას არ დაშლიდა. არ ჰკადრა შეცილება, საუბარსა ზედართვიდა. ფრიდონ კაცსა დარჩეულსა სათანაოდ გარდასთვლიდა, თანაწახვა განაღამცა მათთანავე გზასავლიდა. მიხვდეს არაბთა საზღვარსა, ავლეს მრავალი ხანები. დახვდა სოფლები, ციხები, ხშირ-ხშირად თანისთანები. უნში განმყოფსა ემოსა ტანსა ლურჯი და მწვანები. ავთანდილისთვის ყველაი ცრემლითა არს ნაბანები. ტარიელ კაცი გაგზავნა წინაშე როსტან მეფესა, შესთვალა. გკადრებ მეფეო, სურვილთა სიიეფესა. მე მოვალ მეფე ინდოთა, დარბასა თქვენსა სეფესა. გიჩვენებ ვარდსა კოკოფსა, უფრჭვნელსა, მოუკრეფესსა. მეფე შეჯდა, გაეგებნეს თავადნი და სრულად სპანი. ვისცა ესმის მოვიდიან მას წინაშე სხვაგნით სხვანი. ყველა კაი ღმერთსა მადლობს, გაამაღლდეს მათნი ხმანი. თქვენს ბოროტ საუმყოფო, კეთილნია შენთვის მზანი. ტარიელმაც თაყვანისცა მივაკოცნად სასალამოდ,
მეფე ყელს აკოცებდა მარტბაგისა და სამოდ, გაკვირვებით ეუბნების არის მისგან სათამამოდ, შენ მზე ხარო, შენი გაყრა არის დღისა შესაღამოდ. დასხდეს მეფენი, მოადგა გარე სიმრავლე რაზმისა, ტარიელს პირსა ციმციმი ათქს უნათლესი ბაზმისა, ჭვრეტ ახელებს მჭვრეტელთა ყოფა ქცევისა და ზმისა, დაუწყო თხრობა მეფესა, სიტყვისა, ბრძნად ნაკაზმისა. აც ამას გკადრებთ ორნივე ხვეწნით და შემუდარებით. ავთანდილ დამდვა წამალი მისგან თავისა დარებით. დაჰვიწყდეს რომე პატიჟნი, სჭირდეს ჩვენთავე დარებით. არ გაწყენ გრძელი ამბავი არს ჩვენგან მიმოხვდარობით. თქვენთა უყვარს ერთმანეთი, ქალი მას და იგი ქალსა. მით ვიგონებს საბრალოს ამ ტირალსა და ფერნა მკრთალსა. მუხლ მოყრილი გიაჯები, ნუღარ აწვევ იმათალსა, რომ მე მისცეთ ქალი თქვენი კლავ მაგარსა, გულ ფიქალსა. რა ტარიელ მუხლ მოყრილი ნახა, მეფე შეუზარდა, შორს უკუდგა, თაყვანისცა, ქვე მიწამდის დაუარდა, მოახსენა, ხელმწიფე ოლხინი ყოვლი გამიქარდა, თქვენმან აგრე სიმდაბლემან ნახვა თქვენი ჩამადარდა. მე სიძეს ავთანდილის უკეთესა ვპოვებ ვერა, თვით მეფობა ქალსა ჩემსა მივეც, აქვს და მას ეფერა, ვარდი ახლად იფურჭვნების, მე ყვავილი დამებერა. რადმცავ კადრე შეცილება, რას საუდენი გიჯერა. თუ შეგერთო ერთი მონა, თქვენთვის არცა მაშინ მშურდა, ვინ მცახ კადრა შეცილება, უშმაგომცა ვინ მოგმდურდა. თუ ავთანდილ არ მიყვარდა, ასრე მისთვის რად მომსურდა. დიახ მერთო, წინაშე ვარ, ესე ჩემგან დადასტურდა. ფრიდონ შეჯდა, ავთანდილის მახარებლად გაექანა, ესდენ დიდი სიხარული გაეხარნენ მას цагანა, წავიდა და წამოუძღვა, მოიყვანა, მოჰყვა თანა, მაგრა ირცხვის მეფისაგან, შუქი ბნელად მოეყვანა. მეფე ადგა მიეგება, ყმა გარდახთა რა მივიდა, ხელთა ჰქონდა ხელმანდილი, პირსა მითა იფარვიდა. მზე ღრუბელსა მოჰფარვოდა, ქუშტებოდა, ვარცა ზრვიდა, მაგრამ მის საშვენებასა რამცა ვითა დაჰფარვიდა. მოეხვია, გარდუკოცნა მას პირისა არემარე, და მივსეო ცეცხლი ცხელი, მაგრამ წყალი არიამე, ვინ გიშერი დააჯოგა და წამწამი არემარე. გვალე შეკრი ლომო მზესა, თავი მისკე არე მარე. მეფე ყელსა ეხვეოდა, მას ლომსა და ვითაგმირსა, ახლოს უზის ეუბნების, აკოცებს და უჭვრეთს პირსა. იგი მზე და ხელმწიფობა, ასრე მიხვდა ვითა ღირსა, მაშინ ლხინი ამოარის, რა გარდიხთის კაცი ჭირსა. შევიდეს, ნახეს თინათინ, მჭვრეთთა მიმცემი ჭირისა, სკიპტროსან გვირგვინოსან საშვენო და ცმა პორფირისა. მოსრულთა პირსა შეადგა ელვა მისისა პირისა, შევიდა მეფე ინდოთა იგი მზე, მსგავსი გმირისა. ტარიელ და ცოლმან მისმან ქალსამ დაბლად უსალამნეს, მოეგებნეს, აკოცეს და საუბარი დაამეს,
იგი სახლი გაანათლე.